გამარჯობა, მოგესალმები ევროპული სკოლის ქიმიის ლაბორატორიიდან. გრძელდება ჩვენი ექსპერიმენტების ციკლი გაერთე და ისწავლე. დღეს მინდა გაგაცნო ძალიან საინტერესო ნივთიერება ნატრიუმის პოლიაკრილატი. ნატრიუმის პოლიაკრილატი არის ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო და მას გააჩნია სითხის შეწოვის ძალიან კარგი უნარი. Ზუსტად ამიტომ იგი გამოიყენება პამპერსის დასამზადებლად და ამავდროულად შეგიძლიათ წლის ნებისმიერ დროს პამპერსის გამოყენებით დაამზადოთ ხელოვნური თოვლი. Მაშ ასე დავიწყოთ ჩვენი ექსპერიმენტი. Კარგად დააკვირდით, ახლა მე დავშლი ამ პამპერს. ამ ერთი პამპერსისგან ხნილი დაახლოებით ესეთი რაოდენობით მიიღება. Მე წინასწარ გავამზადე. Აქ არის ამ ჯამში მოთავსებულია 6 პამპერსიდან მიღებული ნატრიუმის პოლიაკრილატი. Ამასაც დაუმატებ, რაც ახლა ერთად გავაკეთეთ. Ახლა რომ დავწმინდეთ, რომ მას მართლაც აქვს სითხის ძალიან კარგი შეწოვის უნარი, დავასხან წყალს. Მას შეუძლია ძალიან დიდი რაოდენობით წყლის შეწოვა, უფრო და უფრო მოიმატებს მოცულობაში, უფრო გაფუდება და ნამდვილად ემსგავსება ხელოვნურ თოვლს. ეს ხელოვნური თოვლი შეგიძლიათ გამოიყენოთ სახლის პირობებში დიზაინისთვის. Ჩვენ დავამზადეთ ხელოვნური თოვლი ნატრიუმის პოლიაკრილატისგან. ნატრიუმის პოლიაკრილატი არის პოლიმერი, მისი ფორმულაა C3 H3 ნატრი O2 N2. მე მომამზადე აქ პატარა სოფელი, როგორც ხედავთ, ამ სოფელში თოვლი არ არის და ჩვენი მიღებული ხელოვნური თოვლი მოდით გამოვიყენოთ ამ დეკორაციის გასალამაზებლად და ჩავთვალოთ, რომ სოფელში პირველი თოვლი მოვიდა. თქვენ შეგიძლიათ ასე დამზადებული ხელოვნური თოვლი სახლის პირობებში დიზაინისთვის გამოიყენოთ. დასრულდა ჩვენი ექსპერიმენტი. Მე გემშვიდობები, მომავალ შეხვედრამდე.